ვისაუბრებთ დონალდ ტრამპისა და კიმ ჩენ ინის შეხვედრაზე, სადაც რა განიხილეს, როგორ განიხილეს, რა შედეგები ექნება ამას საერთაშორისო ურთიერთობებზე, ამ ყველა თემას ჩვენ მოვიხილავთ გიორგი მელაშვილთან ერთად, რომელიც ჩვენი სტუმარია სეულშია. სამხრეთ კორეიდან გვერთვება. როგორი ამინდია გიორგი? ქარიზმა გვესმის. მართლა გითხრათ, სიუა კი ქარიზმა მოდიშწვიხდი, მაგრამ ყველაზე კარგი ადგილი იყო ეხლა ჩასართავად. დიდი მადლობა, მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა. დღეს ვიეტნამში, ეს ქალაქ ჰანოიში ჩატარდა შეხვედრა კიმ ჩენ ინსა და ამერიკის პრეზიდენტს შორის. სიმართლე გითხრათ, ამ შეხვედრისგან მიმოხილველები დიდს არაფერს არ ელოდნენ, იმიტომ რომ თავიდანვე ცხადი იყო, რომ აქ ჩვენ გვქონდა ორი პრობლემა. პირველი ეს იყო დონალდ ტრამპის სურვილი, სრული დენუკლეარიზაციის, მიუხედავად იმისა, რომ ამ ტერმინის მნიშვნელობაც კი ცოტა გაუგებარი არის, რას გულისხმობენ ამერიკელები ჩრდილოეთ კორეის მთელი ბირთული იარაღის უარყოფას, ბირთული იარაღის ნაწილზე უარის თქმა, მომავალში მის წარმოებაზე უარის თქმას თუ რაღაცა სხვას, ხოლო ჩრდილოეთ კორეას ნამდვილად არანაირი სურვილი არ ჰქონდა ამ ბირთული იარაღის დათმობის, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ტოტი, ერთადერთი უსაფრთხოების გარანტია, რომელიც მათ აქვთ დღეს. მათ შორის ეს კითხვა ტრამპსაც დაუსვეს დღეს ჟურნალისტებმა, რას გულისხმობდა ამ პროცესში და ჩვენ უბრალოდ არ გვინდა, რომ ჩრდილოეთ კორეას ჰქონდეს ბომბები, ნიუკები, ესე მარტივი სხვა არის ეგ პროცესი. კი, სამხრეთ კორეაში უყურებენ. კი, არავინ არ იცის უპირველეს ყოვლისა, სამხრეთ კორეაში ამ პრობლემას უყურებენ სამი სხვადასხვა თვალსაზრისის გათვალისწინებით. როგორც გითხარი, პირველი, ეს არის უკვე არსებული ბირთული იარაღის დათმობა. მეორე, ეს არის წარსულში წარმოებული ბირთული იარაღის უარი თქმა მასზე და მესამე ვარიანტი, ეს არის სამომავლო წარმოებაზე უარი თქმა, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი და ამ ეტაპზე საინტერესო არის, რადგანაც ამერიკის შეერთებულ შტატებს არ უნდათ, რომ ჩრდილოეთ კორეას ამ რეგიონში, ამ ნახევარკუნძულზე ქონდეს დღეს ბირთული იარაღი. გარდა ამისა, მე როგორც უკვე თქვენ იცით, ვიმყოფებ სეულში და სეული პირდაპირ არის სადღაც 60-30-დან 60 კილომეტრამდე საზღვარზე დგანან უკვე ჩრდილოეთ კორეელები. შესაბამისად, იმ შემთხვევაში, თუ ღმერთმა არ ქნას ეს სიტუაცია დაიძაბება, სეულის დაცვა არის წარმოუდგენელი, ეს არის შეუძლებელი. და თქვენ შეგიძლიათ ირგვლივ დახოთ, როგორი განვითარებული ქალაქი არის და ყველანაირად სამხრეთით ცდილობს, რომ დაძაბულობა თავიდან აირიდოს. გასაგებია გიორგი, ეს სამხრეთი რასაც ცდილობს, გასაგებია, მაგრამ რას ცდილობს ამ შემთხვევაში ჩრდილოეთ კორეის დიქტატორი, იმიტომ რომ ის პირველად არ ხვდება ტრამპს, მას შემდეგ რაც მათ ერთმანეთი ლანძღეს, ამის შემდეგ ერთხელ შეხვდნენ, მეორედ შეხვდნენ და რა რეალური შედეგები ვიხილეთ ჩვენ, ან რაიმე შეიცვალა ამ ორი ქვეყნის ურთიერთობაში ზოგადად? პირველი რაც ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ არის ის, რომ ჩრდილოეთ კორეის დიპლომატია არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და ყველაზე ბრძენი და ჭკვიანი ამ რეგიონში. წლების განმავლობაში ჩრდილოეთ კორეელებმა მოახერხეს ჯერ მოსკოვის გამოყენება საკუთარი ინტერესებისთვის, მერე ჩინეთის, ხოლო დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ისინი ასევე წარმატებით იყენებენ უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებს საკუთარი ინტერესების ხაზგასასმელად. ანუ ჩრდილოეთ კორეელებს უნდოდათ ლეგიტიმაცია, მათ უნდოდათ იმის ჩვენება, რომ ამერიკის პრეზიდენტი ესაუბრება მათ ლიდერს, ამერიკელებს კი პირიქით უნდოდათ მაქსიმალურად დენუკლეარიზაციის მიღწევა, რაზეც ჩრდილოეთ კორეა ბუნებრივია ვერ წავა. გიორგი, ტრამპმა თქვა, რომ არ იყო მზად, საკმარისად მზად არ იყო კიმ ჩენ ინიო ამ შეხვედრის დროსო და რაი გულისხმა შენი აზრით, რისთვის არ იყო მზად? ბირთული იარაღის დათმობა. ანუ ერთადერთი და ყველაზე მთავარი თემა, რომელიც ჰქონდათ მხარეებს ამ სამიტზე ჰანოიში, იყო სწორედ ეს, რომ ბირთული იარაღის დათმობა. იქიდან გამომდინარე, რომ ჩრდილოეთ კორეა არ არის მზად, იმ მაგალითებიდან გამომდინარე, რომელიც უკვე ჩვენ გვაქვს მსოფლიოში ბირთული იარაღის დათმობის, ეს არის უკრაინის მაგალითი, ეს არის ლიბიის მაგალითი, როდესაც ამ ქვეყნებმა დათმეს ბირთული იარაღი, ხოლო სანაცვლოდ ჩვენ ვხედავთ, რომ რუსეთმა მიიტაცა უკრაინის ნაწილი, ხოლო ლიბიაში განვითარებული მოვლენებიც კარგად ვიცით, დღეს სრული ქაოსი არის ამ ქვეყანაში. ცოტა რთულია. ანუ რეჟიმს გონია, რომ მისი უსაფრთხოების ერთადერთი გარანტია, რომელიც მას შეიძლება ქონდეს, როგორც ჩინეთისგან,
ანუ აქ საუბარი არა მარტო შეერთებულ შტატებზე არის, არამედ ასევე ჩინეთის როგორც რეგიონში. არის მხოლოდ ბირთული იარაღი. მე არ მინდა რომ ეხა რაღაც კიმ ჩენ ინის დამცველი გამოვიდე ეთერიდან, მაგრამ ხომ არ თვლით რომ საკმაოდ ლოგიკური არის, რასაც ჩრდილოეთ კორეა იძახის, იმიტომ რომ თუ მათ არ ექნებათ შესაბამისი სამხედრო ძალა, უბრალოდ ჩრდილოეთ კორეელს რომ კითხოს ადურჩევნია ცხოვრება ჩაბნელებულ ჩრდილოეთ კორეაში, სადაც ქვეყნის მართველს თვითმფრინავი არ ყავს თავისი თუ აი იქ ეხლა სადაც თქვენ გახართ, ხომ არ რეალური საფრთხე რომ კიმ ჩენ ინი დაკარგავს მოსახლეობას და დაკარგავს რეჟიმს? ანუ ძალიან პრაგმატულია ეს მესმის, ადამიანის ძალებს არღვევს მესმის, მაგრამ შეგიძლიათ თუ არა დაეთანხმოთ ჩრდილოეთ კორეის დიქტატორს ამაში, რომ ის ატომური იარაღის დათმობა ავტომატურად ნიშნავს მისი რეჟიმის დასასრულს. მთავარი შეკითხვა აქ არის ის, თუ ვის ინტერესებიდან გამოდივართ ჩვენ. თუ ჩვენ გამოდივართ კორეელი ერის, კორეელი ხალხის ინტერესებიდან, მაშინ რა თქმა უნდა, რაც უფრო მალე დაემხობა ეს არაადამიანური კაციჭამია რეჟიმი, მით უკეთ ეს იქნება კორეელებისთვის. თუ ჩვენ გამოდივართ რეჟიმის ინტერესებიდან, ბუნებრივია, რომ რეჟიმს არავითარ შემთხვევაში არ სურს საკუთარი უსაფრთხოების მთავარი გარანტიის დათმობა. და მოლაპარაკებაზეც დადის რეჟიმი და არა კორეელი ხალხი შეცვლა. ბუნებრივია. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩრდილოეთ კორეა ეს არის რეჟიმი. თუ ჩვენ გავიხსენებთ 30-იანი წლების სტალინის პერიოდის საბჭოთა კავშირს, კორეა არის გაცილებით უარესი, რადგან იქ რეჟიმი მყარდება 70 წლის განმავლობაში. ანუ ჩვენთვის ძალიან რთული წარმოსადგენია, როგორ შიში ცხოვრობენ ადამიანები ჩრდილოეთ კორეაში. და დავემშვიდობოთ, იმიტომ რომ ჩვენ დრო ამოიწურა. გეუბნებიან უკვე. დიდი მადლობა. გიორგი, ძალიან ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხე და სამხრეთ კორეიდან შემოგვიერთდი, ჩაგვერთე ცივა და ქარიშხო გესმის. კი, ჩვენთვის ყოველთვის ძალიან სასიამოვნო არის თქვენ ეთერში ყოფნა ამ სიცივეშიც კი. ძალიან დიდი მადლობა, რომ გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები.